მეთექვსმეტე საარჩევნო უბანზე ხმის მიცემის პროცედურა მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. აღნიშნულ უბანზე 1473 ამომრჩეველი რეგისტრირებული. როგორც საარჩევნო უბნის თავმჯდომარე აცხადებს, პირველ ტურთან შედარებით ამომრჩეველთა აქტივობა მაღალია. ესე იგი 12 საათისთვის აქტივობა ჰქონდა 275 ამომრჩეველი, ეს ასე ვთქვათ, წინა ტურთან ცოტათი მეტი არის. ესე იგი ბიულეტენების რაოდენობა არის მიღებული უბანზე 1300, ამომრჩეველი ყავს 1473. მიმდინარეობს ნორმალურად, სიწყნარე არის, ამომრჩეველი ღებულობს წინის ხაზში, სიმშვიდე არის და გაერთიანებას, შვიდობას რაც ყველაფერს რაც კარგია.